Εμά μου και όμως χρήσε σαν τρα. Ο κύριος μου διέγει τον πάσο κύριτα. Καρδιά. Ძალიან იზრდება ხარჯი და ახაურე არ გეყოფა. აი, თავიდან არავშავდა 35000 გვაქ. ჩვენი მერიის გამეხმარებიან ყოველდღიურად, მაგრამ უკვე ეს თანხა და გაზეთა კოლაფერი ტრანსპორტირებაც, საწვავით, რა ვიცი ეს ეს 140 ლარიგის ცალი და თითქმის ყოველ მეორე მესამე თამაში ტკდება ესე. 300 ლარი ხელფასი აქვს ბიჭებს და თუ რაღაც არ შეება, ზინები და რაღაც რაღაცი ატრიბუტები რომ გეკიდოთ და რომ არ გავჩერდეთ თამაში. მე დღეს დასმურთი. ჯერჯერობით ნორმალურადაა საქმე და ნახოთ მეორე ტაიმი ახლა. პრაქტიკულად ზეწოლი წავა თამაში და როგორ გაუძლებთ ამ ზეწოლას. გადამწყვეტია რა ყველა თამაში ხაზე, რომელიც იქნება გადამწყვეტია. ვცდილოთ ესეთი мотиваცია გადავცეთ ყველას ჩვენს, ვინც არის ჩვენესთანა შეშმოპირები. ამ ცხოვრებას ვაჩვენებთ რაღაცას სხვა თვალით. ცოტა უფრო მეტი ყურადღებას თუ გამოიჩენენ ჩვენს მიმართ, ნამდვილად ეს იქნება არა ამ 10 და 12 კაცისთვის ყურადღება, არამედ მთლიანად სამწუხაროდ ძალიან ბევრი არიან ჩვენნაირები, როგორც სამეგრელოში, ისე მთლიანად საქართველოში და ეს იქნება ყველასთვის ძალიან დიდი мотиваცია.